იცოდება. ამჯერად საბაზრო ფუნქციონირების მექანიზმს განიხილავთ უკვე. შეიძლება ითქვას საპირისპირო მხრიდან, ანუ მიწოდების მხრიდან და გავაანალიზებთ იმას, თუ როგორ მოქმედებს გამყიდველი ბაზარზე სხვადასხვა ფაქტორების ზემოქმედების შედეგად. თავისთავად მიწოდება წარმოადგენს წოდების რაოდენობა საქონლის იმ მასას, რომლის გაყიდვის სური და შესაძლებლობა გააჩნია გამყიდველს. ანუ აქა ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ იმ ფაქტორს, რომ საუბარი არ არის მხოლოდ გაყიდვის სურვილზე, არამედ როგორც აუცილებელი ატრიბუტი ყალიბდება მოთხოვნების თაობაზე, რომ მას შესაძლებლობაც უნდა ქონდეს, რაც თავისთავად გულისხმობს წარმოების შესაძლებლობას და შესაბამისობას სიმძლავრეების თვალსაზრისით ბაზრის მოთხოვნების მიმართ. მიწოდების პროცესში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ფასის ფაქტორს. ფასი არის ამ შემთხვევაში მასტიმულირებელი გამყიდველისათვის მიწოდების პროცესის ორგანიზებაში და ბუნებრივია, რაც უფრო მაღალია ფასი, ით უფრო მეტია მოტივაცია გამყიდველის, რომ მიაწოდოს ბაზარს აჩელება მეტი საქონელი. ანუ ფასის ზრდასთან ერთად იზრდება მიწოდებული საქონლის მოცულობა. ამ შემთხვევაში ჩვენ განსხვავებით მოთხოვნის მექანიზმის გაანალიზებისაგან შემთხვევაში ჩვენ ვიტყვით, რომ მიწოდება პირდაპირ პროპორციულია ფასის ზრდისა და ეს ურთიერთობა წარმოადგენს პირდაპირ ურთიერთდამოკიდებულებას. ამგვარად ყალიბდება კანონი, რომელიც ისე და ისე წარმოადგენს საერთო შეხედულებების საფუძველზე აღიარებულ თეზის, რომლის თანახმადაც მიწოდების კანონი სხვა თანაბარ პირობებში საქონლის ფასის ზრდა იწვევს ამ საქონლის მიწოდების რაოდენობის ზრდას. აქაც ციფრობრივი მასალის შეგროვების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ შემთხვევაში ჩამოვაყალიბოთ, ასე ვთქვათ, ნათელი სურათი, რომელიც დაფუძნებული იქნება რაოდენობრივ მაჩვენებლებზე და ეს მიიღებს რთული სახეს, რომელიც გვიჩვენებს დამოკიდებულებას საქონლის ფასსა და მიწოდებას შორის. ანუ ამგვარი თავმოყრა რაოდენობრივი მაჩვენებლებისა, სადაც ეს პროცესი იქნება ასახული, წარმოადგენს მიწოდების გრაფიკს. უკაცრავად მიწოდების განრიგს, აი სწორედ ეს განრიგი გვაქვს ახლა სლაიდზე წარმოდგენილი, სადაც ნათლად ჩანს, რომ მინიმალური ფასის შემთხვევაში მოტივაცია წარმოებლის, ანუ ბენის ამ შემთხვევაში გახლავთ ნულოვანი, ხოლო ფასის მატებასთან ერთად ერთეულ საქონელზე, ნაყიდზე თანდათან მატულობს ასევე ბუნებრივია მოტივაციაც და წარმოებული და მიწოდებული ბაზრისათვის მიწოდებული საქონლის რაოდენობა, რაც საბოლოო ჯამში მაქსიმალურ ფასზე გადის ასევე მაქსიმალურ სასაქონლო მიწოდების მაჩვენებელზე. და ისევე როგორც მოთხოვნის შემთხვევაში, აქაც მიწოდების შემთხვევაში ეს მონაცემები, რომელიც თავმოყრილია განრიგში, მიწოდების განრიგში, ბუნებრივია იგი გამოიყენება ასევე გრაფიკულ გამოსახულების შესაქმნელად და ჩვენ
საბოლოო ჯამში შეგვიძლია მონაცემების გამოყენებით ჩამოვაყალიბოთ გრაფიკი, სადაც ასახული იქნება დამოკიდებულება ფასისა მიწოდებული საქონლის მიმართ. Ანუ ეს წარმოადგენს მიწოდების მრუც, რომელიც გვიჩვენებს საქონლის ფასსა და მიწოდების რაოდენობას შორის ურთიერთდამოკიდებულებას. Თავად მექანიზმი ახლა ამ ფრაგმენტშია წარმოდგენილი, სადაც ჩვენ ხედავთ, რომ მიწოდების რაოდენობა იცვლება ფასის მაჩვენებლის ცვლილებასთან ერთად. Ანუ ამ შემთხვევაში მწარმოებლისთვის ბუნებრივია კარგად ხელსაყრელია ფასის ვერტიკალურ გზაზე გადაადგილება, მისი მატება და მატების თვალსაზრისით ცვლილებები. რასაც შესაბამისად მოსდევს მიწოდებული საქონლის რაოდენობის ზრდა, რომელიც ასახულია ჰორიზონტალურ რაოდენობის მაჩვენებლის ღერძზე და საბოლოო ჯამში ეს გადაკვეთის წერტილები გვიჩვენებს აი ამ დინამიკას. $1-ის პირობებში ცოტება ნაკლებია, ხოლო ბუნებრივია ფასის ზრდასთან ერთად, ანუ $3-მდე ზრდასთან ერთად იზრდება ასევე მიწოდებული საქონლის მოცულობა, რასაც ეს მოდი ნათლად მიჩვენა. ამ ფრაგმენტიდან ახლა გადავიდეთ უკვე, ასე ვთქვათ, ფრაგმენტების ერთობლიობაზე, სადაც ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს მთელი პროცესი, აი ასე ვთქვათ, ურთიერთდამოკიდებულებისა ფასისა და წოდების კუთხით. ისევ და ისევ ხედავთ, რომ სადღაც 50 ცენტის ზღვარზე ეს არის პრაქტიკულად არ არსებობს მოტივაცია. $1-ის ფასის ნიშნულზე არის მინიმალური და თუ როგორ იზრდება შემდგომ ეს მიწოდების მოცულობები. ანუ ჩვენ მიწოდების განრიგის ტრანსფორმირება მოვახდინოთ უკვე გრაფიკში, სადაც მიწოდების საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ მიწოდების მრუდი, რომელიც აღწერს პროცესს, თუ ფასის ცვლილება როგორ არის პირდაპირ დამოკიდებულებაში ბაზარზე მიწოდებულ საქონელთან მიმართებით. ამჯერად ინდივიდუალური მიწოდების ანალიზიდან გადავიდეთ უკვე ეგრეთ წოდებულ ნაერთ, ანუ ჯამურ მიწოდების ვითარებაზე, რასაც საბაზრო მიწოდება ეწოდება. ისევე როგორც მოთხოვნის შემთხვევაში, აქაც თუ გავიხსენებთ, იგივე ანალოგიურ პროცედურას აქვს ადგილი. ანუ პრაქტიკულად იმისათვის, რათა საბაზრო მოწოდება, მიწოდება დავაჯამოთ ჩვენ და გამოვთვალოთ საბაზრო მიწოდება, რომელიც წარმოადგენს კონკრეტულ საქმესა და მომსახურებაზე ინდივიდუალურ მიწოდებათა ჯამს, ჩვენ ამ მიწოდების დასადგენად საჭიროება არსებული ინდივიდუალური მიწოდების მრუდების დაჯამება ჰორიზონტალურ ღერძზე და საბოლოო ჯამში ელემენტარულად გამოიყვანოთ უკვე პირდაპირ ჯამურ მაჩვენებელს. მიწოდების ცვლილებები, როგორც ითქვა, ისახება გრაფიკულ განზომილებაში და იგი
წარმოადგენს საბოლოო ჯამში მიწოდების მრუდის გასწორივ გადაადგილებას. Când am fost analogiuri în procese, am fost în simultan, am fost în pasis factoris, am fost în simultan, am fost în simultan, am analogiuri vitare basa, sabili, mitodebis procesit, da, aia mitodebis mruze, teba gada adgileba, gaundina rechidan, tu rogor, sulebebs ganistis, sapaso mačunebeli. Anu, aia mtsvilebebis, mizezi gahlaut, sakolis, anu msahurebis, pasis suleba, misi zarda, an pirikit, misi șemsireba, da, și s-a bamisat rudze, gada adgilebis, mimartuleba, ganisazuleba, matebisan șepasebis, matebisan șemsirebis, kvalobazet. Mitsodebis procesi, ja se vea adgileax, Trisobrivat განსხვავებულ მოვლენას, ანუ განსხვავებით მრუდის გასწორივ მოძრაობისაგან, ადგილი აქვს ასევე თავად მრუდის გადაადგილებას, მრუდის სპეციალურ გადაადგილებას, ისევ გავიხსენოთ მოთხოვნის მრუდთან დაკავშირებული, ესე ვთქვათ, ისტორია, როდესაც გარკვეული ფაქტორების ზეგავლენით ხდებოდა მისი გადაადგილება, ამ რუდის გადაადგილება, ან მარჯვნივ მათების თვალსაზრისით, ან მარცხნივ კლების მიმართულებით და არსებობდა ზემოქმედი ფაქტორების გარკვეული სპექტრი, რომელთაც შედეგად მოზრდა ეს გადაადგილებები. Რაც მთავარია, ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ეს არ იყო ფასის ზრდით, საქონლის ფასის ზრდით ან შემცირებით გამოწვეული მოვლენა. Საქონლის ფასის ზრდა ან შემცირება იწვევს მრუდის გასწორებ ტრაექტორიაზე მოძრაობას, ხოლო სხვა ფაქტორები, ზემოქმედი ფაქტორები კი იწვევენ თავად მრუდის, ასე ვთქვათ, ადგილმდებარეობის ცვლას და მისი ან მარჯვნივ ან მარცხნივ გადაადგილებას. Ანუ მიზეზი ამისი გახლავთ ნებისმიერი დეტერმინანტის ზემოქმედება ცვლება, რის შედეგადაც ადგილი აქვს მიწოდების სწრაფ ცვლილებას, მის თვისობრივ ცვლილებას, ვინაიდან ეს არის პირდაპირ ზემოქმედება მწარმოებლის ან მიწოდების მოტივაციაზე და ხშირად გადაწყვეტილება, ანუ ალტერნატივა არის ის, რომ მიწოდებელი ან ამცირებს, ან ზრდის მიწოდების მოცულობებს. Აი სწორედ მრუდზე გრაფიკზე გვაქვს ახლა ასახული ეს პროცესი. Ჩვენ ხედავთ, რომ მიწოდების მრუდი გადაადგილდება ან მარჯვნივ, ან მარცხნივ, ან შესაბამისად ხდება ან ზრდა, ან ადგილი აქვს კლებას. Ეს გახლავთ ის მოვლენები, რომლებიც განაპირობებენ აი ამ თვისობრივ, ასე ვთქვათ, თვისობრივად განსხვავებულ ქმედებას, რის შედეგადაც მრუდი გადაადგილდება. Ანუ ჩვენ როგორც ამ შემთხვევაში გამოირიცხება ფასის ფაქტორი, შესაბამისად მიწოდების მრუდი, მიწოდების მრუდზე გადაადგილება აისახება მხოლოდ მოძრაობის, თავად მრუდზე, წრფეზე მოძრაობის თვალსაზრისით, თუ კი ადგილებს ფასის ცვლილებას. Ხოლო სხვა შემთხვევაში, როგორც არის მაგალითად თავად საქონლის ან მომსახურების შემცველი ელემენტების უკვე ფასთა სხვაობა, რაც
ისე ვთქვათ, მის საბოლოო თვითერებულებას ცვლის. ამ ინგრედიენტების ფასების შემთხვევაში იწყება უკვე თავად მრუდის ცოცვა. Არის აგრეთვე ტექნოლოგიების ფაქტორი, არის გამყიდველების, ასე ვთქვათ, რაოდენობის ფაქტორი, იმის და მიხედვით გამყიდველები მატულობენ, კლებულობენ თუ ასე შემდეგ. Ну, სწორედ ეს ფაქტორები წარმოადგენენ იმ ზემოქმედების, ასე ვთქვათ, არეალს, ის საფუძველზეც მიწოდების მრუდი გადაადგილებას იწყებს, რომელიმე